აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის ლევან მგალობლიშვილის დავალებით იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრი გიორგი ძიგუა აჭარაში მდებარე დროებით დევნილთა განსახლების ადგილებში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა. შეხვედრის ფარგლებში განიხილეს მოსახლეობის სოციალური და ინფრასტრუქტურული პრობლემები. გიორგი ძიგუამ აფხაზეთიდან დროებით დევნილ მოსახლეობას იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში მინისტრის აპარატის 2025 წლის მიზნები და გეგმები გააცნო. პრობლემებზე კი დროულ რეაგირებას დაპირდა. მოგეხსენებათ, აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე ბატონ ლევან მგალობლიშვილის ინიციატივით შექმნილი იქნა სამოჭაო ჯგუფი, რომელიც ამ თითოეულობისთან დაკავშირებით გავედით რეგიონებში, მოვინახულეთ კომპაქტურად დასახლებული ჩვენი დროებით დევნილი მოსახლეობა, ჩავიწერეთ ის პრობლემები, რაც ჰქონდათ მანამდე და რაც აი ამ თითოეულობამ მოიტანა. გავაგრძელებთ ამ თანამშრომლობას, რა თქმა უნდა, და იმის მიზნებსაც მივაღწევთ, რაც აქვს დასახული ჩვენს მთავრობას. აფხაზეთის იუსტიციის მინისტრი იმყოფებოდა ჩვენთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დევნილი ხალხისთვის, ჩვენ დევნილებისთვის, ყოველთვის უკეთესია კიდევ უფრო მეტ ყურადღებას რომ გვაქცევდნენ და ჩვენი გაჭირვება გულთან რომ მიგვიტანონ. რაც პრობლემები იყო, ჩვენ ეგ ყველაფერი გაუზიარეთ ჩვენს მინისტრს.